ახიკალაძემ ბუდა ბარი გახსნა და ამ ცერემონიაზე 19 წლის ანუ კარაშიძე მიქაურ მანდილოსნებს გული დაწყვეტა. ახალგაზრდა წყვილი 6 თვე მალავდა საზოგადოებისაგან თავის ურთიერთობას, მაგრამ ახლა უკვე კიდე გადაწყვეტილება მიიღეს ერთმანეთს დაუკავშირონ საკუთარი ცხოვრება. თუ როგორ მოხდა ეს თქვენ პირველები ნატა ამაღლობელისაგან შეიტყო? შეჭიგზე წითელ ხალიჩაზე კახეკალაძის ახალ თანამგზავრთან ერთად გამოჩენამ უკრაინის ელიტარული ქრონიკის კორესპონდენტი გულგრილი არდატოვა. კიევში ბუდაბარის გახსნაზე განსაკუთრებით მას კიდევ ერთი მიზეზის გამო ელოდნენ. კალაძე ყოფილ საბჭოთა კავშირში პირველი ბუდაბარის თანამფლობელია. 1500 კვადრატულ მეტრზე გადაჭიმული პრესტიჟული კლუბი სამზონას იტევს, მისი მოწყობა 8 მილიონი დაჯდა, თუმცა კლუბის ღირებულებაზე მეტად მის სტუმრებს კახის გვერდით ყოფი მომავალი მეუღლის ვინაობა აინტერესებდათ. Свадьба – это редкость в данный момент в нашей стране. И как бы много девушек мечтают об этом. И я думаю, что если бы они узнали, что он женится, то, естественно, им бы было бы как бы немножечко завидно, наверное. Каладзис Сикварулис. История арц Украины с президентом Шулс Андрей Ющенко с Гаморчения. А вы знаете, что он женится? Я читал в интернете, но я думаю, это одна из сплетен. Нет, вот его супруга рядом с ним. Как она вам нравится? За вечер разузнаю все. А вы знаете, что он женится? Нет, вот на этой красивой девушке я бы тоже на ней женился, если бы не был женат. Очень красиво. Будабарис гахсназе арамарто украинели, арамед руси варшклавебиц камочнен. Я передаю пламенный привет всем. Счастья, благополучия, храни вас Всевышний. И безумно буду рад обязательно приехать и спеть для вас. Каладзис бизнес-партнерами дарцмунабулеби ариан, ром Будабари Киевши страфа де эффектура тамушалдеба. Будабарши шегидле гаатарот, шведи саати дан, дакетуанде, ори саатамде. Ори саати каргат исаузмот. Мере ахуидет Дэвид. შესანიშნავი კოქტეილი, მუსიკა ხდება სხვანაირი, სულ სხვანაირი ატმოსფერა და თუ ძალიან ძალიან მოიცით 12 საათამდე იწყება უკვე 19 წლის ანუკა არაშიძემ და კახი კალაძემ ერთმანეთი იანვარში მილანში გაიცნეს. ერთ კვირაში დარწმუნდნენ, რომ ერთმანეთი უყვართ, თუმცა რომანს თვეების მანძილზე საიდუმლოდ ინახავდნენ. წარმოვიდგინე, რომ ეს გამხდარიყო რაღაცა ის საჭორაო სალაპარაკო თემად, რაც ჩვენ და სამწუხაროდ ხშირად ხდება რა საქართველოსში რა. ფაქტიურად ეგრეც მოხდა რა, არავინ არ იცოდა, მე მშობლებისთვისაც არ მეთქვია, უთხარი, როდესაც აი საქართველოსში მოვიდოდით უკვე მშობლებაში რა და ანუკის მშობლებიც მოვიდნენ აეროპორტში, რომ დაგხვდნენ, აი მაშინ მოხდა ჩვენი გაცნობა მშობლებისთვის. ანუკა დარწმუნებულია, რომ არა ბედისწერა ის მილანში არ მოხდებოდა, მისი სამოდელო კონტრაქტი პარიზის შემდეგ ჰონგ-კონგში უნდა გაგრძელებულიყო. კურას მიფრინავდი შაბათს დამირეკა და მილანში მიფრინავდა, იმეთ კონტრაქტზე უკვე ხელიც ქონა მოწერილი. უარი უთხარიო. რას თავიდა მეკონა, რომ მეთქი ალბათ ხუმრობს, უკვე ვერ დავიჯერე, ვიცოდი ფსიქოლოგიოთ უკვე დარწმუნებულიყო, რომ მიდიეთ, მაგრამ ისე მოხდა, რომ 9 იანვარს გავფრინდი მილანში და მერსო ბედის ამბავი იყო. ანუკა არაშიძის სამოდელო კარიერა პარიზში დაიწყო და მხოლოდ ერთ წელიწადს გაგრძელდა. წყვილი მის პროფესიას ახლა უკვე წარსულ დროში მოიხსენიებს. ანუკა, ვიცი, რომ ძალიან საინტერესო პროფესიაა. მქონდა. მე დაძალება არ მქონია, რომ აი არა შენ გინდა თუ არა მორჩი მაგას, მე აღარ მინდა რომ მოდელი იყო, ეგეთი რაღაც არ მქონია რა, უბრალოდ როდესაც როგორ გადაათქმევინა? არა, არ გადავთქმევ, უბრალოდ ჩვენ შევთანხმდით და ანუკის დამეთანხმა, რომ გინდა კონდეს ლამაზი ქართული ოჯახი, რომელსაც ნუ გამორიცხავს შვილებს ხოაზ და უნდა. თან ეხა უხერხულიცა მეუღლის სახლში იყოს და მაგალითად სული კიდე ღამე გადაღებს. სარა ლამაზი და ამიერიდან ფოტოსესიებში მხოლოდ მეუღლესთან ერთად მიიღებს მონაწილეობას. სწავლას ბიზნესის მართვის და ადმინისტრირების ფაკულტეტზე მილანში განაგრძობს. ქორწილი დეკემბერში კალაძის მომავალი შვებულების დროს საქართველოში აქვს დაგეგმილი. ჯვრის წერა სამტრედიაში, ქორწილს კი თბილისში აპირებენ.
ხელი გული და სულით მინდა რომ იმ ეკლესიაში მოხდეს ჯვრისერა რომელსაც მე ვაშენებ რა სამტრედიაში ეს ეკლესია მდებარეობს მინდორზე სადაც ჩემი ძმა არის დასაფლავებული იქვე ახლოს დიდი სიამოვნებით მინდა რომ იქ მოხდეს ჯვრისერა რა ანუ კორცეს რაც შეეხება ეხა რაღაც განსაკუთრებულ ხო ეს ბევრს აქვს რა რაღაც იდეები ჩემს სიგრძე რაღაც ისეთი განსაკუთრებული რაღაცა ისაც მე ჩვეულებრივი ადამიანი ვარ ჩვეულებრივი ქართული კაცი ვარ და ჩვეულებრივი თანამედროვე ქართული კორცელი იქნება იმის შესამოწმებლად რამდენად კარგად იციან ერთმანეთის ცხოვრება ექსპერიმენტის სახით ერთმანეთზე კითხვები ცალცალკე დაუსვით რა პროფესიაზე ოცნებობდა ანუკა ბავშვობაში ჩემი აზრით არის მე მგონი მაინც მოდელობა უნდა. მოდელობაზე. რომელია მისი საყვარელი კერძი? მისი საყვარელი კერძი ფინკალი. ფინკალი. ის გამორჩეულად არ მოს ყველა მიყვარს ფხალის გარდა. რისი გაკეთება ეზარება ყველაზე მეტად? დილით ადგომა. რა არაფრის. აქვს თუ არა საყვარელი ნივთი, რომელსაც მუდმივად თან ატარებს? არა, ისეთი არ. არა. სამკაული არ ნაო. ხატი პატარა მეტი არ ფეზი. კიევში ახალ დაქორწინებულები ტრადიციულად დიდების პარკში მოდიან, საიდანაც ქალაქი ხილის გულზე ჩანს. მილანის მცველი აგრიმელით იმ პრობლემებს იხსენებს, რომლის გადალახვა კარიერის დასაწყისში აქ მოუწია. რუსული ენის პრობლემა მქონდა რა. ნუ ვიცოდი ახლა სკოლაში ვსწავლობდი რუსულს, მაგრამ სრულფასონად ვერ ლაპარაკობდი რუსულად, ეგ პრობლემა მქონდა. თან როგორც ქალაქი უზარმაზარი დიდი ქალაქია, გზებიც მიჭირდა თავიდან. სტუმრების სრულ სიაზე ჯერ არ ჩამოყალიბებულან, თუმცა იმისთვის, რომ ერთი განსაკუთრებული სტუმარი ჩვენთვის გაეცნო, კახი კალაძემ რუსთავი ორის კორესპონდენტობაც იტვირთა. მე პირველად გამოვდივარ ჟურნალისტის რანგში. მე მგონი რუსთავი ორს მაღალი კვალიფიცირებული ჟურნალისტი ეყოლება მან ეს ხუმრობით. ეხლა მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი საპატიო სტუმარი საქართველოდან, თბილისის კოლორიტი ჩვენი ჟორიკა, ანუ გიორგი ხაჩატუროვი. მოგესალმებით ბატონო ჟორიკ. გამარჯობა. საფრანგეთის ნაკრებთან მქონდა თამაში. 1-0 დაუმარცხეთ, საფრანგეთში იყო თამაში და თუ მოუყვები ქართულ მაყურებელს იმ თამაშის მერე, როდესაც დამთავრდა თამაში, ყველა ფეხბურთელები თავისუფლები იყვნენ და წავედით ყველა რესტორანში. აი თუ მოყვები იმ საღამოს, კურიოს თუ რა მოხდა იმ საღამოს რესტორანში. ჩვენ დავედით თამაშის მერე პარიზში ყველაზე დიდ საყვარელ დისკო კლუბში, რომელიც მთელი საქართველოს ნაკრების ფეხბურთელები ვიჯექით ერთად. მე შემეშალა მაგიდა და დავჯექი სხვის მაგიდაზე. გავიდა 10 წუთი, 15 წუთი და სხვის მაგიდაზე რო ვიჯექი, მოვიდა კაცი ევნება ფრანგულად მაგინებს და მეუნები სენკიუ, არა, მერსი ბოკუ. ჟორა ხაჩატუროვი საქართველოს ნაკრებს ყველა შეკრებაზე და თამაშზე წლების მანძილზე დაყვებოდა. კალაძესთან ერთად საერთო ლოზუნგით შეიმუშავეს. კიდევ ერთი ძირდაძაბულობა. ძირდაძაბულობა და დადადადაბულობა. ეს კადრები თებერვალში კახი კალაძის 24 დაბადების დღეზე კიევშია გადაღებული. ეს მისი ბოლო დაბადების დღეა, სადაც სასურველი სასიძო სტატუსით სარგებლობდა. Я всю жизнь мечтала, чтобы у меня с детства был муж футболист. Да понимаете, я те сумасшедшие деньги зарабатываю человек, что никогда не мог дома. საათნახევრიანი კონცერტით საიუბილეო დაბადების დღე ქართული და უკრაინული ესტრადის ვარსკვლავებმა მიულოცეს. მომავალ დაბადების დღეს კახი კალაძე უკვე დაოჯახებული ადამიანის სტატუსით გაატარებს.